მოკლედ დავიწყე. დედის ამბავი თუ იქნება გამიხარდება. დედის ამბავი აღარა, ეხა ისევე ქედას დაუბრუნდები, ბათუმს აჭარისფერს დაუბრუნდები. კი ბატონო. ქედაში მიდის მაგარის სუფრარი, გასული დაახლოებით 1-20 კაცამდე. და ნუ მეგობრები ვქეიფობ ძირითადად, მაგრამ ნუ იქ რა თქმა უნდა, იქ ქედელების იქაური ჩვენი სამეგობრო მეგობრები დიახ, ადგილობრივები. კარგი ქეიფ, მომღერლები, მოცეკვავები, ნუ ხელოვანი ადამიანები, კარგი ქეიფი მიდის. და ერთი ძმაკაცი მყავს, რა ვრედნია რა, ხო და მეუბნება რომ მოდიო ახლაო, გეხვეწებიო, აგ გვერდზე სახლში, ზუსტად გვერდზე სახლში ცხოვრობდა ბაბუამისი. ის ედიშერი ბაბუა რა. ის ედიშერი ბაბუა წინჯდომით. და მოკლედ ბევრი ლაპარაკი უყარს ამ ბაბუს, თუ დაგინახა, აუცილებლად აი შეგეგი რა ქვია, რა გვარი ხარ, აი ბაბუა ვინ იყო, აი ყველაფერი უნდა გამოკითხოს რა. და მეუბნება ის ჩემი მეგობარიც მაკაცი მირზა, რომ მოდიო ახლა ყველა ავდგეთო. და ერთ კარგ რაღაცა, აი ყველა ვიცინებთო, ყველას მაგრა გაგვიწორდებაო. ჩემთანო გადადიო სახლშიო, ჭიშკართანო მიდიო და დაიძახე მირზაო. გამოხედავსო ბაბუა ჩემი უეჭველიო და ნუ იქ უკვე რო დაგინახავს თუ არა, გეტყვის რა ქვიაო. რა ქვიაო, რო გეტყვისო, უთხარი ედიშერიო. ანუ მის, ანუ ბაბუა მისის სახელს ედიშერიო. მე გეტყვის რა გვარი ხარო, უთხარი თავდგირიძეო. ედიშერის? ედიშერი, ანუ ყველაფერი ბაბუა მისის სახელი გვარი. საიდან ხარ ეს ყველაფერი, ანუ ბაბუა მისის. ეს ყველაფერი დამარიგეს, მოკლედ ეს 15 კაცივე ადგას მთელი სუფრა ავდექით, გამოვედით უყურებთ ახლა რა მოხდება. აჰა. მე ყოველთვის, ნუ, ყველაფერზე წამსვლელი ვიყავი, რასაც მეთქოდე, როგორც რაღაც არ გაგვეცინა, ან რაღაც. კი, კაია, კაია, კაია ამბავია. თავში. მოკლედ მივედი ჭიშკართან, გადავედი სუფრიდან, როგორც კი გამოდიხარ გვერდზევე სახლია რა და მივედი ჭიშკართან და ვიძახი, "მირზა, მირზა, გამევიდა ედიშერი ბაბუ, მირზა არ არის სახლშია." შენ რომელი ხარო? მოთხარი მე ედიშერი ვარ მეთქი. ჯო სახენი აი ხარ? ჯო ადაური ხარო? მოთხარი ეს ქედიდან სოფელ მახუნცეთი? ჯო რა გვარი ხარო? თავდგირიძე მე. ჯო დედა აბა მე ვინ ვარო? რა ციგაგის და ავის კაცი რა დღეში ხოლიათ. აი, ფამილი. ჩუ. კარგია, კარგია.